ამცხოვრების დედაც წუხელ გვიანღამით ქუთაისში გამართულ აქციაზე ბანერი ამ წარწერით რამდენიმე ადგილას გაიშალა. სპონტანურად სოციალურ ქსელში დაგეგმილი აქცია ცენტრალურ მოედანზე დაიწყო. ამის 11 საათზე 15 წლის ლუკას ირაძის ოჯახისთვის სოლიდარობის გამოსახატავად და არსებული სისტემის გასაპროტესტებლად სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკოსები შეიკრიბნენ. აქცია მოძრაობა სირცხვილიას და რუსეთი ოკუპანტიას ორგანიზებული იყო. ჩვენ შევიკრიბეთ გასაპროტესტებლად ამ სისტემის, რომელიც დღეს არის, რომელიც უკაცრავად და ყარს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ჩვენ შევეცდებით ყველანაირად თითოაგური გამოაცხადოთ ამ სისტემას, რომ დავანგრიოთ ეს სისტემა, ეს მოძალადე სისტემა. სამცხარო ძალიან ბევრი ყავს ჩვენ ლუკასი რაძეები, პოლიციის მიერ ნაწამები და მოკლული, ამ სისტემის მიერ მოკლული. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები, სამოქალაქო საზოგადოება იმისთვის, რომ ეს სისტემა ესე აგურ ნელა დაანგრიო. ფაქტიურად ჩვენ დღეს სისტემამ 15 წლის ლუკასავიც უკვლა მოკლა და გაგვანადგურა. გამომდინარე აქედან ჩვენ ვითხოვთ კრალი სისტემის ჩამოშლას, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს დღეს საზოგადოებისთვის. ფაქტი სახეზეა, რომ აი სისტემა მთლიანად ყარს და ეს აღრულებული სისტემა, რომელიც ზივანიშვილმა შექმნა, გვარტმებს შვილებს. ეს არ არის არც პირველი შემთხვევა და სამწუხაროდ არ ვიცი, ვერ ვამბობ რომ იქნება თუ არა უკანასკნელი, იმიტომ რომ გავიხსენოთ სარალიძის ისტორია, გავიხსენოთ მაჩალიკაშვილის ისტორია, კიდევ უამრავი ფაქტი იმისა, როდესაც ეს სისტემა ჯერ ყლავს და შემდგომ იწყებს დამნაშავეების დაფარებას და აი ახლაც ფაქტია, რომ ეს გამომძიებელი მთელი ერთი კვირის განმავლობაში ბაში მანამ სალამ დააკავებ და ააკავებს ყოველდღიურ გარდაცვალების შემდეგ ცენტრალურ მოედანზე დაახლოებით 9:30-იანი შეკრების შემდეგ აქციის მონაწილეებმა თეთრ ხიდზე გადაინაცვლეს, სადაც ბანერი წარწერით ამ ცხოვრების დედაც გამოფინეს და მჯდომარე აქცია გამართეს. შეკრება 12 საათისთვის დაიშალა. სისტემა, რომელმაც შეიწირა ჩვენი მშობლების თაობა, აიღო ჩვენი ცხოვრება და უკვე მიაქვს მომავალი. ეს სისტემა უნდა დაინგრეს. ამის იმის თქმა გვინდა, რომ ჩვენ არ დაუშვებთ, რომ სისტემამ შეიწიროს ჩვენი შვილები. ჩვენ ჩვენი აქ ყოფნით გამოვხატავთ სოლიდარობას მომხდარი ტრაგედიის შესახებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ნებისმიერი ნორმალური ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი ალბათ გადადგებოდა, აიღებდა პასუხისმგებლობას მომხდარ ტრაგედიაზე. ალბათ არათუ 15 წლის მოზარდის სიცოცხლე და აი მის ერთი ცრემლის ფასად, ალბათ მის ღერის შერყევადაც კი არ ღირს ის ყველაფერი, ის გამოც ებღაუჭებიან სკამებს ხელანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები. მე ფიქრობ, რომ ყველა ერთად უნდა დავდგეთ დღეს და ყველა ერთად უნდა გამოვხატოთ სოლიდარობა ამ ძალიან დიდი ტრაგედიის მიმართ. 15 წლის ლუკას ირაძე პოლიციის ეწოლის შემდეგ თვითმკვლელობის მიზნით 9 სართულიანი კორპუსის სახურავიდან გადმოხტა. მოზარდი გუშინ საავადმყოფოში გარდაიცვალა. წუხელვე აქციები გამართა დედაქალაქშიც.